საშობაო ეპისტოლე უწმინდესისა და უნეტარესის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსის ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტ ილია მეორის დღეს ყოველი დაბადებული იშვებს და იხარებს რამე თუ ქრისტე იშვა ქალწულისაგან ყოვლად სამღვდელონო მღვდელმთავარნო ღირსნო მამანო და დედანო ძმანო და დანო მკვიდრნო საქართველოისა და ჩვენი ქვეყნის საზღვრებს გარეთ ცხოვრებნო თანამემამულენო დღეს ხარობს ყოველი სულდგმული ცადა ქვეყანა ხარობს ჩვენი სულები და სამყაროც ივსება ანგელოსთა საგალობლით დიდება მაღალთაშინა ღმერთსა ქვეყანასა ზედა მშვიდობა და კაცთა შორის სათნოება. რა არის მიზეზი ამ საოცარი სულიერი ზეიმისა? ის რომ მოგვეცა შესაძლებლობა სამოთხისეული ნეტარების მოპოვებისა, დაკარგული სიწმინდის აღდგენისა და სულიერი განახლებისა. დღეს ზეღმთისა განხორციელდა, რათა ადამიანი ღმერთამდე აღამაღლოს. საიდუმლო უცხო და დიდებული ვიხილოთ, ქვაბი ცათა ემსგავსა, ქალწული ქერუბიმთა, ხოლო ბაგე სახე იქმნა სამყაროისა, რამე თუ დაიტია დღეს ქრისტე ღმერთი, დაუტევნელი, რომელსა ვადიდებთ. მას მივეგებოთ ახალშობილ ყრმას და გავხსნათ კარნი გულისანი, რათა ჩვენშიც იშვას ქრისტე. ვართ კი ღირსნი რომ იესო მოვიდეს და დაემკვიდრო ჩვენს გულებში. რა თქმა უნდა, არა და არც არასდროს ვიქნებით მზად ამ დიდი საიდუმლოსათვის, მაგრამ მოწყალება და სიყვარული ღვთისა იმდენად მიუწვდომელია და უნაპირო, რომ ეს სასწაული სრულდება, ოღონდ ამას თავისი აუცილებელი პირობაც ახლავს. კერძოდ, ადამიანი თანაზიარი უნდა გახდეს ღვთაებრივი სიყვარულისა. როგორ შევძლოთ ეს? წმინდა პავლე მოციქული მიუთითებს, რომ ღმერთთან კავშირისათვის ადამიანს უნდა ჰქონდეს ჭეშმარიტი რწმენა, სასოება და სიყვარული. ამათ შორის კი უპირატესად სახელდებს სიყვარულს, რადგან რწმენა და სასოება მხოლოდ ამ ქვეყნად არსებობს და ჩვენი მიწიერი ყოფისთვის აუცილებელი, ხოლო სიყვარული გიეს უკუნისამდე. როგორია ღვთაებრივი სიყვარული? ახალმა აღთქმამ განაცხადა საოცარი რამ, ღმერთის სიყვარულია. ამის სრული სისავსით უწყება ვერ შეძლო ვერც ერთმა რელიგიამ. ქრისტემდეს და შემდგომაც ადამიანის მოდგმას არ უხილავს ღმერთი, რომელიც მისთვის მსხვერპლად გაიღებდა თავის თავს და ცხონების ერთარდეს გზას გაუკვალავდა. შეიყვარეთ ერთმანეთი, როგორც მე შეგიყვარეთ თქვენ. არავის აქვს იმაზე დიდი სიყვარული, ვინც სულს დასდებს თავისი მოყვასისთვის, ბრძანებს იესო. ქრისტიანობამ აბსოლუტურად სხვა გაგება შესძინა მოყვასის ცნებას. მართლმორწმუნეთათვის მოყვასია ყველა მისი ერის თუ სხვა ეროვნების წარმომადგენელი, ნაცნობი თუ უცნობი, დამნაშავე თუ უდანაშაულო, მდიდარი თუ ღარიბი, კეთილის მყოფელი თუ მტერი. მე გეუბნები თქვენ, გიყვარდეთ თქვენი მტერნი, დალოცეთ მაწყევარნი, კეთილი უყავით თქვენს მოძულეთ და ილოცეთ თქვენს მდევნელთა და შეურაცხყოფელთათვის, რათა იყოთ თქვენ შვილნი მამისა თქვენისა ზეციერისა. ეს არის მანამდე არ სმენილი და არ გაგონილი სიტყვები, მანამდე არსად და არასდროს განცხადებული სიმაღლე ღვთაებრივი სიყვარულისა. ასეთი სიყვარულით აღსავსე იყო ჩვენი ხალხი საუკუნეთა მანძილზე. ამიტომაც თავგანწირვით იცავდა იგი მოყვას, სამშობლოსა და ჭეშმარიტ რწმენას და ამავე დროს სისხლით მორწყულ თავის მიწა წყალზე სითბოს არ აკლებდა უცხო ტომელთ.
ჩვენ დევიზად იქცა რუსთაველის უკვდავის სიტყვები მე იგი ვარ ვის სიკვდილი მოყვარისთვის თამაშად და მიჩანს მღერად სიყვარული არ გვამაღლებს ასეთმა დამოკიდებულებამ ცხოვრების ასეთმა წესმა გადაგვატანინა ათასგვარი ქარტეხილი და დღემდე მოგვიყვანა ჩვენ კი როგორ ცხოვრობ აშკარად ჩანს რომ მსოფლიო კარგავს ჭეშმარიტი სიყვარულის განცდას და მით ადგილს ვირტუალური გზნობები და გაყალბებული სიყვარული იკავებს ასია აქაც სხვადასხვა გატაცებას რომელიც ადამიანს ხანმოკლე დროით ეწევა ხოლმე დღეს სიყვარულს უწოდებენ იგი პირველ რიგში ნამდვილი სიყვარულისაგან იმით განსხვავდება რომ თავგანწირვის უნარისგან თითქმის სრულად დაცლილია საკუთარ ინტერესებზეა ორიენტირებული და არსებობს მანამ ვიდრე ამა თუ იმ პიროვნების ეგოისტურ ზრახვებს რაიმე საფრთხე არ დაემუქრება ბუნებრივია ასეთ გზნობებზე დამყარებული ურთიერთობა მყიფეა ხანმოკლე და მას არაფერი აქვს საერთო თავდადებულ ნამდვილ სიყვარულთან მოჩვენებითი სიყვარული არის დღევანდელი ოჯახების რღვევის მთავარი მიზეზიც ცოლ-ქმარს აღარ შეუძლიათ ერთმანეთს სათანადო პატივი მიაგონ და დადგნენ პირად ინტერესებზე მაღლა და უღელი ერთად გასწიონ რა კი მათ სიღრმისეული გზნობები არ აკავშირებთ მცირედი უსიამოვნებების გამოც ადულად ამბობენ უარს პასუხისგებლობაზე და ახალი სიყვარულის ძებნას იწყებენ ზოგიერთი ოჯახი შეიძლება არ დაინგრეს მაგრამ უსიყვარულობა მუდმივი ჩხუბი და უთანხმოება წარმოშვას ასეთ გარემოში კი ბავშვები ითრგუნებიან და მძიმე ხასიათი უყალიბდებათ აცნობიერებს კი ამას დედმამა აცნობიერებენ რომ მატერიალური უზრუნველყოფა რომ სქონდეთ მათ შვილებს ბავშვებმა თუ ყველაზე დიდ და მნიშვნელოვან სასწავლებელში ოჯახში ვერ დაინახეს ერთგულება პატივისცემა პატიების სხვისთვის მსახურებისა და გულითადობის მაგალითი თავადაც ამ გრძნობებისაგან დაცლილ ნაკლულევანი იზრდებიან რაც შემდეგ მათ პირად ცხოვრებაზე უარყოფითად იმოქმედებს მშობლები ამ ცოდვას როგორ გამოისყიდიან ქორწინება ეკლესიის ერთ-ერთი საიდუმლოა ეს არის ქალისა და მამაკაცის თანაცხოვრება სულიერი და ხორციელი ურთიერთობისათვის რათა ერთმანეთს შეეწიონ იმ მდგომარეობის მისაღწევად რასაც გულისხმობს გამრთობა ეს პროცესი გავს ოქროს გამოდნობას რაც ოჯახურ ყოფაში ვლინდება ღვთისადიდებლად ურთიერთშემწირველი სიყვარულით განსაცდელთა ერთობლივი დათმენით და მოყვასისადმი მსახურებით რა თქმა უნდა განხრობის მიღწევის სურვილი არის ბერმონაზნური ცხოვრების მთავარი აზრიც ოღონდ ამ შემთხვევაში სრულყოფის პროცესი განსაკუთრებულ მოღვაწეობას გულისხმობს იგი უფრო რთული გზა არის და ნურავინ იფიქრებს რომ ეგოისტურად მხოლოდ საკუთარ თავზეა ორიენტირებული ბერმონაზნობა არის ასკეტური მსახურება ღვთისა და მოყვასისათვის ამ სიტყვის ფართო გაგებით წმინდა წერილი ბრძანებს შექმნა ღმერთმა კაცი თავის ხატად შექმნა იგი მამაკაცად და დედაკაცად შექმნა ისინი როგორი დიდი აზრია ჩადებული ამ წინადადებაში რომელიც გვიცხადებს რომ უფლის სადიდებლად მოწოდებული მარტომყოფობაც და ცოლ-ქმრის თანაცხოვრება დალოცვილია და ცხოვრების ამ წესის დარღვევა მოშლა ან დამახინჯება არ შეიძლება უსიყვარულობასთან ერთად ჩვენი ყოფისთვის მეტად დამაბრკოლებელ გარემოებად იქცა ისეთი აზროვნებისათვის ხელშეწყობა რომლისთვისაც ცოდვა აღარ არის ცოდვა არამედ ადამიანის ბუნებრივი მდგომარეობა ხოლო ცოდვის სიყვარული თურმე ნამდვილი სიყვარულის ერთ-ერთი სახე სიტუაცია ისე ვითარდება რომ უფლის მიერ დადგენილი მცნებების შესვლაც კი სურთ რათა ღვთისაგან არ იქნა მხინებულნი არამედ მისაღებნი გახდნენ ყველასათვის ხოლო ვინც ეწინააღმდეგება ამ პროცესს დამცირებისა და დაცვის ობიექტი ხდება ეს არც არის გასაკვირი
ჯერ კიდევ ბრძენი სოლომონი წერდა: ღვთისმშობლის დამრიგებელი დამცირებას მიიღებს, ბოროტეულის მამხილებელი შეურაცხყოფას. როგორც აღნიშნეთ, ქრისტიანობა სიყვარულის რელიგიაა. რა თქმა უნდა, მას უყვარს დეშეცდომილიც, ოღონდ მონანული, მაგრამ სძულს ცოდვა. ქრისტემ კვეთრ ზღვარს ავლებს სიკეთესა და ბოროტებას შორის და ამბობს: არა მოვედ მიფენად მშვიდობის, არამედ מחვილისა. გავიხსენოთ პავლე მოციქულიც: ნუ თუ არ იცით, რომ უსამართლონი ვერ დაემკვიდრებენ ღვთის სასუფეველს, ვერც მეძავნი, ვერც კერპსახურნი, ვერც მემრუშენი, ვერც შუკენი, ვერც მამათმავალნი, ვერც მპარავნი, ვერც ანგარნი, ვერც მემთვრალენი, ვერც მაგინებელნი, ვერც მტაცებელნი. მადამი ჩვენი სიყვარული იმით უნდა გამოვხატოთ, რომ ვეცადოთ, როგორმე დავანახოთ მათი ცდომილება. ერთი პიროვნების სწორ გზაზე დაყენებას კი კეთილის მყოფელის მრავალ დანაშაულს დაფარავს. თუმცა ამის მიღწევა ადვილი არ არის, მით უმეტეს დღეს, როდესაც ამ პარტავნების ხარისხი იმდენად დიდია, რომ ადამიანი ვეღარ იტანს შენიშვნას. ისინიც არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ჩვენ ხშირად სხვაში ვხედავთ გამოსასწორებელ ნაკლს და საკუთარი თავი გვავიწყდება. ჯერ კიდევ ძველი ბერძნები ამბობდნენ: შეიცანი თავი შენი. რომაელებიც იმეორებდნენ: noscede ipsum. სახარებაც გვარიგებს, რატომ ხედავ ბეწვს შენი ძმის თვალში, ხოლო შენსაში მდირესაც ვერ გძნობ. საკუთარი თავის შეცნობა ზოგიერთ ადვილი გონია, და არ იცის, რომ სინამდვილეში პიროვნების სამსახოვნებასთან აქვს საქმე. პირველი, როგორადაც თვითონ ხედავს იგი საკუთარ თავს. მეორე, როგორც სხვები ხედავენ მას. და მესამე, როგორიცაა ის სინამდვილეში. ყველაზე რთულია მესამე მდგომარეობის აღმოჩენაა, რადგან ჩვენში არსებული ამ პარტავნების სავსე ეგოისტური მე ჩვენ სისუსტეებსა და მცდარ ნაბიჯებს მუდმივად გამართლებას უძებნის და შემწყნარებელია მათ მიმართ. ეს კი რეალობის შეგრძნებას გვიჩლუნგებს. გონიერია ის, ვინც სწორად განჯის უნარს შეიძენს და თავის შინაგან სამყაროში ჩახედვისას არაფრის შელამაზებას არ მოინდომებს. მაშინ მიემსგავსება იგი იმ ჭეშმარიტ მჭვრეტელს, რომელიც უკვე ნათლად ხედავს თავისი სულისაქამდე ბუნდოვან, ან თუნდაც სრულად უცნობ, ფრიად დაზიანებულ სამყაროს და მისი აღდგენისა და განახლებისაკენ ისწრაფვის. ჩვენი ნამდვილი მეს დამახინჯების მიზეზი არასწორ ქმედებებთან ერთად ცუდ მეტყველება და ცუდი აზრებია. საერთოდ სიტყვას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ჩვენ კი მისადმი ზერელე დამოკიდებულებას ვიჩენთ და ვერ ვაცნობიერებთ, რომ მას მარადიულ სიკვდილ სიცოცხლესთან ღრმა კავშირი აქვს. რატომ აქვს სიტყვას ასეთი დატვირთვა? წმინდა იოანე მახარებელი მაცხოვარზე საუბრით იწყებს თავის სახარებას და ასე წერს: პირველიდან იყო სიტყვა. დიახ, მოციქული, რომელმაც განგვიცხადა, რომ ღმერთი სიყვარულია, სიყვარულთან ერთად მას სიტყვადაც სახელდებს, რითაც ხას უსვამს მაცხოვრის საღვთო ბუნებით ძეობას და ამასთან ცხადყოფს მამის და მხოლოდ მშობელი ძის, სიტყვის, შემოქმედებით ძალას, რადგან ძე, როგორც შემოქმედი, მამისაგან ცალკე არ განიხილება. სიტყვა იყო ღმერთთან და ღმერთი იყო სიტყვა და ყოველივე მის მიერ შეიქმნა. სამყაროს წარმოშობის შესახებ ბიბლიაში წერია: თქვა ღმერთმა, იყოს ნათელი და იქნა ნათელი. თქვა ღმერთმა, იყოს წყალთა შორის მყარი და იქნა ასე. თქვა ღმერთმა, იყოს მნათობები ცის მყარზე, დრისა და ღამის გასაყრელად, დროჟამის აღმნიშვნელად და იქნა ასე. ანუ სიტყვით ხდება დაბადება, ქმნილებათათვის სიცოცხლის და ფუნქციების მინიჭება, რაც ღმერთისთვისებაა. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სიტყვას სახელს, როგორც პიროვნებისათვის, ისე საგნისა და მოვლენისათვის, რადგან მასში ჩადებული შინაარსი ბევრ რამეს განსაზღვრავს. სახელდება თავდაპირველად ყოვლადწმინდა სამების მიერ მოხდა. ნათელს ღმერთმა უწოდა დღე და ბნელს უწოდა ღამე.
მყარს ღმერთმა უწოდა ცა, ხმელეთს მიწა, ადამიანსაც სახელი მან დაარქვა. შემდეგ კი ღმერთმა მეტყველების უნარით და სახელდების უფლება ცოცხალ არსებათა შორის ერთადერთს თავის ხატად და მსგავსად შექმნილ ადამიანს უბოძა, როგორც შესაქმნის გვირგვინს. ადამიანმა სახელი დაარქვა პირუტყვებს, ცის ფრინველთ და ველის ცხოველთ, ასევე მის შემწედ შექმნილ ქალს. დაცემის შემდგომ ადამიანმა სახელები უწოდა თავის შთამომავალთ, საგნებს, გარემო სამყაროს და ასე შემდეგ. სამოთხეში ურთიერთობა ღმერთსა და ჩვენს პირველ მშობლებს შორის სრულიად დაუბრკოლებელი იყო და პირველ მშობლები ერთი მეორეს აზრის მიერად ეძრახებოდნენ. ცოდვით დაცემის შემდგომ კი ეს კავშირი დაირღვა. ჩვენი გრძნობების გამოსავლენად და ერთმანეთთან ურთიერთობის დასამყარებლად აუცილებლობა გაჩნდა მატერიალური სიტყვისა. ღმერთის მსგავსად ადამიანის მიერ წარმოქმნილ სიტყვასაც ძალა აქვს. ოღონდ უფლისაგან განსხვავებით მისი ძალა შეიძლება იყოს დადებითი ან უარყოფითი. იცოდეთ, არც ერთი სიტყვა უკალოდ არ ქრება და ღვთის წინაშე ჩვენი მეტყველების გამოც განვისჯებით. ამიტომაც წერს მათე მახარებელი, ყოველი ფუჭი სიტყვისათვის, რომელსაც სიტყვიან კაცნი პასუხს აგებენ ისინი განკითხვის დღეს, რადგან ჩვენივე სიტყვებით განვართლდებით და ჩვენივე სიტყვებით გამტყუნდებით. ჩვენ კი როგორი უგულისხმონი ვართ, ფუჭ საუბარზე რომ არაფერი ვთქვათ, ნახეთ, როგორი შემწიკვლებულია ჩვენი ბაგეები დაცინვით, რისხვით, შეურაცხყოფით, ცილის წამებით, სისრუით, სიტყვის გატეხით, უმადურობით, სრუფიცით, წყევლით, გინებით. ენა მცირე ასოა და დიდად კი მძლავრობს. აჰარა მცირე ცეცხლი ბუგავს დიდ ტყეს და სავსეა მომაკვდინებელი გესლით. ენით ვაკურთხებთ ღმერთს და მამას და ენით ვეგმობთ ღმერთის ხატად და მსგავსად შექმნილ კაცთაც. ამიტომაც უიმეს ღვთისმოყვარე გონია თავი და ლაგამს არ ამოდებს ენას, იცოდეს, ფუჭია მისი ღვთისმოსაობა. ერთმა კაცმა სოკრატეს ჰკითხა, იცი რა უთქვამ შენზე შენს მეგობარს? სოკრატემ კითხვა შეუბრუნა, დარწმუნებული ხარ, რომ რის თქმასაც აპირებს სიმართლეა? ვერ ვიტყვი, რომ ბოლომდე დარწმუნებული ვარ, რადგან სხვისგან მოვისმინე. რაც უნდა მითხრა, კარგი ამბავია? არა, პირიქით. ესე იგი შენ უნდა მითხრა რაღაც ცუდი და არც იცი, ეს რეალობა შეესაბამება თუ არა. სარგებლობის მომტანი თუ მაინც არის? ფიქრობ არა. თუ ინფორმაცია, რომელიც გინდა მომაწოდო, არ არის არც კარგი, არც მართალი და არც სასარგებლო, რა აზრი აქვს იმის თქმას? უპასუხა სოკრატემ და განეშორა მოსაუბრეს. დღეს ასე ცოტა ვინმე თუ მოიქცევა. დღეს ყოფამ ინტრიგას დიდი გასაგანი მისცა. ფაქტობრივად ცხოვრების წესად აქცია იგი და ადამიანის სრულიად დაუცველი დატოვა. ეს ქვეყანას ძალიან დააზარალებს. არ შემიძლია არ აღვნიშნო ის სამწუხარო ფაქტიც, რომ დიდი ხანია ვაჟებიც და ახლა უკვე გოგონებიც საკუთარი მშობლებით მისამართითაც არ ერიდებიან ბილთ სიტყვაობას და ვერ ხვდებიან, რომ თავის თავს იწყევლიან და სასტიკ საჯელს განიწესებენ, რადგან მშობლის შეურაცხმყოფელს ღმერთი განსაკუთრებულად სჯის. საერთოდაც ახალისება ხდება უცენზურო გამოთქმების და ტირაჟირება ავადმყოფური აზრების. ეს სიკვდილის გზაა, ჯოჯოხეთის წყდიადისაკენ მიმავალი გზა. ღმერთმა ყველა იხსნას ასეთი დაცემისაგან. მისცეთ სიტყვა წმინდა და მართალი და გულისხმის ყოფა ბოროტისაგან თავის დასაღწევა. ერთ-ერთი ყველაზე დიდი საქმე, რაც კი შეიძლება ამ ქვეყნად აღასრულოს ადამიანმა, არის ლოცვა. იგი საუბარია ღმერთთან, სინანულია, მის წინაშე სულისა და გულის განფენაა. ეკლესიის და სასულიერო პირებისათვის ლოცვა პირდაპირი მოვალეობაა, მაგრამ იგი ასევე მოვალეობაა საერო პირთათვის. აი როგორ გვარიგებს მოციქული, უჭირს რომელიმე თქვენგანს ილოცოს, ხარობს ვინმე, ფსალმუნი იგალობოს,
წმენის ლოცვა იხსნის ნეულს და თუ ცოდვები აქვს ჩადენილი მიეტევება. ილოცეთ ერთმანეთის გამო, ბევრი რამ ძალუს მართლის ლოცვას. მართალში კი მაცხოვარი მცნებებით ცხოვრები პიროვნება იგულისხმება, რომელიც უპირველეს ყოვლისა სიყვარულით იქნება შემოსილი, რადგან სიყვარულია სიმტკიცე სრულქმნილებისა. ასეთი ადამიანი სხვათაგან დიდად განირჩევა, იგი სულ გრძელია და ტკბილი, სიყვარულს არ შურს, სიყვარული არ ქედმაღლობს, არ ზეიმობს, არ უკეთურობს, არ ეძებს თავისას, არ მრისხანებს, არ განიზრახავს ბოროტს, არ შეჰარის უსამართლობას, ყველაფერს იფარავს, ყველაფერი სწამს, ყველაფრის იმედი აქვს, ყველაფერს ითმენს. სიყვარულის გარეშე კი ღვთის წინაშე ნებისმიერი სასვევება აზრს კარგავს და უქმდება. აირა სული შემძვრელ სიტყვებს ამბობს წმინდა პავლე მოციქული. კაცთა და ანგელოზთა ენებზეც რომ მეტყველებდე, სიყვარული თუ არა მაქვს, მხოლოდ რვალი ვარ მოჟღრიალე. წინასწარმეტყველების მადლი რომ მქონდეს, ვიცოდე ყველა საიდუმლო და მქონდეს სრული რწმენა ისე, რომ მთების დაძვრა ჩემეძლოს, სიყვარული თუ არ მაქვს, არა ვარ. მთელი ჩემი ქონება რომ გავყიდო გლახაკთათვის და დასაწვავად მივცე ჩემი სხეული, სიყვარული თუ არა მაქვს, არ არას მარგია. ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ ღვთაებრივი სიყვარული მოვიპოვოთ. ეს უნდა იყოს კაცთა მუდმივი ცხოვრების მიზანი. ამიტომაც ბრძანებს წმინდა წერილი, გიყვარდეს უფალი ღმერთი შენი მთელი შენი გულით და მთელი შენი სულით და მთელი შენი გონებით და მთელი შენი ძალით. აი უპირველესი ცნება და მეორე ამისი მსგავსი, გიყვარდეს მოყვასი შენი, ვითარცა თავი შენი. როგორც წმინდა იოანე ოქროპირი წერს, ღმერთმა მრავალი გზა დასახა მასთან მისასვლელად. ზოგნი ქალწულებით ბრწყინავენ, სხვანი ქორწინებით განდიდნენ, კიდევ სხვანი ქრიობაში უბიწოების დაცვით შეიმკვნენ, ვიღაცამ მიწიერი სიკეთენი სრულად უარყო, ზოგმა სანახევროდ. ცოდვამ გძლია, სინანულით, აღსარებითა და ზიარებით განიწმინდე. დიდარი ხარ, მოწყალება უხვად გაეცი. თუ გიჭირს და სხვას მატერიალურად ვერ შეეწევი, ავადმყოფს მიხედე, პატიმარი მოინახულე, ჭიქა წყალი მწყურვალს მიაწოდე, წირი შეიფარე, ტირალთან იტირე, ვინმე სიტყვით ანუგეშე. თუ ისეთი ღატახი ხარ და დავდომილი რომ ვერავის დაეხმარები, უდრტვინველად გადაიტანე ეს ყველაფერი და მართალი იობივით უდიდეს ჯილდოს მიიღებ. ამგვარი იყო სახარებისეული ლაზარეს სათნოება, მას თავისთვის საზრდოც არ ჰქონდა, ვერც ავადმყოფს შეეწეოდა, ვერც საპყრობილეში მყოფს, რადგან უძლურების გამო წამოდგომის უნარიც არ ჰქონდა. ამასთან ხედავდა სასტიკთა და უჯლულოთა პატივსა და განცხრომას და ერთი სიტყვაც არ დასცენია გულისწყრომისა, არამედ მხოლოდ მადლობდა ღმერთს ყველაფრისათვის. აი ასეთი ცხოვრების გამო დაიმკვიდრა მან აბრაამის წიაღი. რა თქმა უნდა ძალიან ძნელია ხორცისა და სულის ტკივილის გაუძლო ისე, რომ განკითხვაში არ ჩავარდე. ეს მოწამეობის ტოლფასია და სათნოებათა მწვერვალი. ჩვენ დროში ბევრი გაჭირვებულია და დავდომილიც და თუ ვინმე შეძლებს წმინდა ლაზარესავით უდრტვინველად მადლობით მიიღოს განსაცდელი, დიდების გვირგვინს მოიპოვებს. ამ ეპისტოლეში ჩვენი ცხოვრების ზოგიერთი ასპექტს შევეხეთ მხოლოდ. ბუნებრივია პრობლემები გაცილებით მეტი გვაქვს. ამას ემატება მთელ მსოფლიოში შექმნილი ფეთქებად საშიში მდგომარეობა. ათასობით უდანაშაულო ადამიანის დაღვრილი სისხლი, დევნილთა სიმწარე და ხვალინდელი გაურკვეველი დღის მოლოდინი. რა თქმა უნდა ეს ყველაფერი მეტად მძიმეა, მაგრამ უფრო საშიში ხორცის მოყდინება კი არა, სულის წარწმენაა. უფალი მოწყალია, თავარია შევიცნოთ თავი ჩვენი, გავაცნობიეროთ სად არის ოქროს შუალედი, სადამდე უნდა ჰქონდეს ზღვარი ჩვენს ქმედებას, ჩვენს თავისუფლებას, რომ იგი უარყოფითი შედეგის მომტანი არ იყოს. მოусვინოთ ერთმანეთს,
უარი ვთქვათ კატეგორიულ აზროვნებაზე, უარი ვთქვათ ჩვენ სიზუსტეებზე, რათა შევძლოთ სულიერად განახლებული ცხოვრება დავიწყოთ, რომ ჩვენზეც აღსრულდეს პავლე მოციქულის სიტყვები, ოდესღაც ზოგიერთი თქვენგანი ცოდვის მონა იყო, მაგრამ განიბანეთ, მაგრამ განიწმინდეთ, მაგრამ განმართლით უფალის ჩვენის იესო ქრისტეს სახელით და ღმერთის ჩვენის სულით. ჩემო საყვარელო სულიერო შვილებო, ქართველნო, აფხაზნო, ოსნო, ასირიელნო, უდინნო, ქურთნო, იეზიდნო, ბერძენნო, რუსნო, აზერბაიჯანელნო, სომეხნო, ებრაელნო, ქისტნო, ჩეჩენნო, ლეკნო და ყოველნო შვილნო ივერიისა, ჩვენ სამბლოს სამშობლოში მკვიდრნო და ჩვენი ქვეყნის საზღვრებს გარეთ ცხოვრებნო თანამემამულენო. ანთებული სანთლით კვლავ მივეგებოთ ბეთლემს მიმავალ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს და მართალ იოსებს, დავითის ქალაქს უკვე უახლოვდებიან მოგვნი, სადაცაა მწყემსებიც მოისმენენ ანგელოზთა საგალობელს, მას ჩვენს ნუ დავყოვნდებით, სულით მივიახლოთ ახალშობილ ყრმას და მუხმოდრეკით შევთხოვოთ, შენი ვარ, გვაცხოვნე ჩვენ. ყველას გილოცავთ შობა ახალ წელს და გისურვებთ, რომ ამ დღეების მადლით მოხდეს ჩვენი განწმენდა, განახლება და სიკეთით აღსება, შევიყვაროთ და გავიხაროთ ერთმანეთით, მაშინ ღმერთით შეგვიყვარებთ და გვაცხოვნებთ. ღმერთმა დაგლოცოთ და სულიერად აგამაღლოთ, სიყვარულით თქვენთვის მლოცველი ილია მეორე, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, თბილისი, შობა ქრისტესი, 2015-2016 წელი. სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა, ჩვენთან არს ღმერთი, დიდება შენდა და მადლობა შენდა უფალო, ყველას გილოცავთ ამ დიდებულ დღესასწაულს, ქრისტეს შობას, მადლი ყოვლადწმინდისა ღვთისმშობლისა და კურთხევა ახლადშობილისა ძისა ღვთისასა იყოს თქვენზე და ამინ. დღეს განსაკუთრებით ჩვენ ვესმის გალობა დიდება მაღალთა შინა ღმერთსა, ქვეყანასა ზედა მშვიდობა და კაცთა შორის სათნოება. ეს არის ღვთის დიდების ჰიმნი, ეს არის საგალობელი ცისა და ქვეყანისა. და ჩვენ თუ ღრმად დაუკვირდებით ამ სიტყვებს, ჩვენ დავინახავთ, რომ თუ იქნება დიდება ღვთისა, თუ ჩვენ ვადიდებთ ჩვენი გულით, ჩვენი გონებით, მთელი ჩვენი არსებით ღმერთსა, იქნება ქვეყანასა ზედა მშვიდობა და კაცთა შორის სათნოება, რაც ჩვენ გვაკლია. ჩვენ ბევრს ვფიქრობთ, რა აკლია დღეს კაცობრიობას, გვაკლია სიყვარული, გვაკლია ერთმანეთის პატივისცემა, გვაკლია სიბრძნე, ბევრი რამ გვაკლია ჩვენ, მაგრამ ყველაფერზე მეტი გვაკლია სიყვარული. თუ სიყვარული გვექნება, ყველაფერი იქნება, მაგრამ სიყვარულთან ერთად საჭიროა რწმენა და სასოება. წმინდა მოციქული იაკობი ამბობს, სარწმუნოება საქმის გარეშე მკვდარიაო.
ჩვენ შევსწირავთ ღმერთსა მადლობას, რომ ღმერთი გვაძლევს დღეს სავსეა მთელ საქართველოში ტაძრები და მონასტრები ხალხით და ეს ყველაფერი ღვთისწყალობა, ღვთისმადლია. დიდება მაღალთაშინა ღმერთსა ქვეყანასა და მშვიდობა და კაცთა შორის სათნოება. კიდევ ერთხელ გილოცავთ და გლოცავთ თქვენ და სრულიად საქართველოს. გლოცავ განსაკუთრებით აფხაზეთს, ცხინვალის რეგიონს და მთელ მთლიან საქართველოს. ჩვენ გვაკლია ერთმანეთი, ჩვენ ვჭირდებით ერთმანეთს, ჩვენ უნდა დავეხმაროთ ერთმანეთს. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი იყოს თქვენზე და ამინ. ღვთის მეგზელობით, სინამდვილობით და ლოცვით. კიდევ ერთხელ ყველას გილოცავთ ამ დიდებულ დღესასწაულს. ჩვენთან არის ღმერთი. ამინ. ამინ.